ქართველი ხალხი იმსახურებს მთავრობას, რომელიც პატივცემს მათ უფლებას აერჩიონ თავიანთი ლიდერები დემოკრატიულად. ამის შესახებ ნათქვამი ამერიკის შეერთებული შტატების ჰელსინკის კომისიის განცხადებაში, სადაც აღნიშნულია, რომ საქართველოს მთავრობამ უნდა შეასრულოს საკუთარი ვალდებულებები არჩევნებზე დამოუკიდებელი დამკვირვებლების მონიტორინგითა და პოლიტიკური ოპოზიციის დაშვებით, როგორც ეს წლების განმავლობაში ხდებოდა. მთავრობის ავტორიტარული ტრაექტორია საფრთხეს უქმნის საქართველოს დემოკრატიულ მომავალს და მათი ხალხის ევროატლანტიკურ მისწრაფებებს, ნათქვამია განცხადებაში. ჰელსინკის კომისია სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილებასაც იხსენებს, რომლის თანახმადაც სექტემბერში ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა ზომების ფართო სპექტრი გამოაცხადა, რათა პასუხისგებლობა დაეკისრა საქართველოს მთავრობის წევრებისა და სხვა პირებს, ვინც ძირი გამოუთხარა საქართველოს დემოკრატიას და ადამიანის უფლებებს. კომისია ეხება მის მიერ მიღებულ მეგობარ აქტსაც, რომლის მიზანი საქართველოში დემოკრატიის, ადამიანის უფლებებისა და კანონის უზენაესობის გაძლიერება, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს ამერიკის ერთგულებას მხარი დაუჭიროს საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას და წინააღმდეგობა გაუწიოს ავტორიტარული რეჟიმების გავლენას, განსაკუთრებით კი რუსეთის. კანონპროექტი ორპარტიულად დამტკიცდა ამერიკის წარმომადგენელთა პალატის საგარეო ურთიერთობების კომიტეტში და ახლა წარმომადგენელთა პალატაში ელის დამტკიცებას აღნიშნულია განცხადებაში, რომლის ხელმომწერებიც არიან ჰელსინკის კომიტეტის თავმჯდომარე კონგრესმენი ჯონ უილსონი, კონგრესმენები სტივ კოენი, რიჩარდ ჰატსონი, მარკ უიზი და დემოკრატიის, ადამიანის უფლებებისა და შრომის საკითხებში ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწე დაფნა რენდი.